სამღვდელო და სამონაზვნო დას, ყველას გიტოვებთ ლოცვა-კურთხევას და შენდობას, პატიებას. ღმერთი არის სიყვარული, რომელიც რომ მე ბევრი ვეცადე, ვერ მივაღწიე ღვთისა და მოყვას სიყვარულს მაცხოვრის მცნებით. სიყვარულში ადამიანის ამ ხილულ ქვეყანაზე სასუფევლის პოვნა და მარადისობაში დამკვიდრება. უკუბოვოდ მანტიით დამმარხონ. იყავით კეთილნი და მდაბალნი, სიმდაბლესა შინა მოგვიხსენა ჩვენი უფალმა. მდაბალთა მოსცეს მადლი. ყველა დაბადებული ადამიანის წინაშე სიმდაბლითა, სიკეთითა და სიყვარულით იყავით. ყველა სიყვარული მიმაქვს მართლმადიდებელი ერისა და ყველა დაბადებული ადამიანისა. მიზანი სიცოცხლისა ხილული ქვეყნის არის სასუფევლის პოვნა და ღმერთთან მიახლოვება და მარადისობაში დამკვიდრება. რა მეცა ამით გისურვებთ სულ ყველას. ლოცვა კურთხევით დამიტოვებია, რომ არავინ დაჰკარგოს ღვთის დიდი წყალობა და ყველა ღირსი გახდეს სასუფეველში დამკვიდრებისა. არა არი კაცი რომ სხონდეს და არა სცოდოს, მხოლოდ მე ვარ დიდი ცოდვილი, დიდი უღირსი, დიდი უძლური. ყველას გთხოვთ მთელი სიყვარულით, ოდეს გაივლით ჩემს საფლავის გვერდით.